პოლიტიკური იარაღი აღარ აქვს, ეს არის ფაქტი. მხოლოდ და მხოლოდ რუსეთი და რუსეთის ესე ვთქვათ, გაპეტიშება ხდება, დემონიზაცია ხდება და ამით ცდილობენ რომ საზოგადოების რაღაც მხარდაჭერა მოიპოვონ, მაგრამ საზოგადოების მხარდაჭერა რუსეთის დემონიზაციით ვეღარ იპოვებენ ისინი, ეს არის ფაქტი. იმიტომ რომ საზოგადოება იაზრებს რომ ჩვენ თუ არ ველაპარაკეთ რუსებს, ჩვენ თუ არ ველაპარაკეთ ჩვენ სამეზობლოში, ხო? ჩვენ მშვიდობა ვერ გვექნება. ჩვენ ვერ ვიქნებით სტაბილური ქვეყანა, ვერ ვიქნებით განვითარებული და წარმატებული ქვეყანა და ამას საზოგადოების დიდი ნაწილი იაზრებს. აქედან გამომდინარე, რაც არ უნდა ამ ოპოზიციურმა პარტიებმა ჩვენ გვეძახონ რომ აი რუსეთი და რუსეთით გვაშინონ და აი ჩვენი რაღაც ისტორია მოიყვანონ და იქ რაღაც ცუდი ფაქტებზე ისაუბრონ. გასაგებია ეს ყოველივე, მაგრამ ამით შეშინება ვეღარ მოხდება. იმიტომ ვეღარ მოხდება, რომ ჩვენ ვისწავლეთ პრაგმატული აზროვნება, ჩვენმა ერმა, იმიტომ რომ გავიზარდეთ როგორც ერი, როგორც დამოუკიდებელი ერი, საკმაოდ გაზრდილები ვართ და კარგის და მართლის გარჩევა შეგვიძლია. და ჩვენ იმის ანალიზის შეგვიძლია, რომ თუ როგორ იქნა გარკვეული შეცდომები დაშვებული თუნდაც ჩვენი მხრიდან სხვადასხვა მიმართულებებით და ეს გამოსასწორებელია. და ეს მხოლოდ გამოსწორდება იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ დავიწყებთ დიალოგს, საუბრებს დავიწყებთ ჩვენს მეზობლებთან, მათ შორის რა თქმა უნდა რუსეთთან. ეს არის უმნიშვნელოვანესი. ამიტომ რაც არ უნდა დემორალიზაცია მოხდეს და დემონიზაცია მოხდეს რუსეთის, ხომ, საზოგადოების დიდ ნაწილს ეს აღარ ჯერა. იმიტომ აღარ ჯერავს, რომ ფაქტია, რომ ყველას სურს უმრავლესობას რომ იყოს ქვეყანაში მშვიდობა. და მშვიდობას ყველას ძალიან კარგად მოიხსენება, ვერ იქნება დიალოგის გარეშე და თუ თქვენ სხვა ალტერნატივას გთავაზობთ, მიმართავ აი ამ ოპოზიციას, მაშინ გამოდით და პირდაპირ თქვით, რა არის თქვენი ალტერნატივა? და თქვენ ამაზე პასუხი არ გაქვთ. თქვენ ერთი პასუხიც კი არ გაქვთ, აი რა უნდა შესთავაზოთ? ის რომ მაგალითად ტერიტორიები დაიბრუნოთ, საზოგადოებას რა უნდა შესთავაზოთ? ტერიტორიები რომ უნდა დაიბრუნოთ, აი რას თავაზობთ ამაზე? ამდენი დევნილი როა ჩვენი ტერიტორიებიდან რას თავაზობთ რომ ეს ხალხი უკან დაბრუნდეს? რა არის თქვენი ალტერნატივა? თქვენ ამაზე პასუხი არ გაქვთ. და თუ პასუხი ამ 30 წლის განმავლობაში არ გაქვთ, ეხლა რატო ფიქრობთ რომ საზოგადოებამ უნდა დაგიჯეროთ? და კვლავ ესე რომ ვთქვათ, რუსეთს ცდილობთ რომ რუსეთს მოარგოთ ის მანტია რომ თითქოს არის ბაბაია. და რეალურად რუსეთს უნდა ველაპარაკოთ, ეს დრო უნდა დადგეს. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ არ გვექნება მშვიდობა. ეს არის პრაგმატიზმი და ეს არის პრაგმატული პოლიტიკა. და ეხა უკრაინამ ვერ გაიგო, ხო, ვერ დაინახა, რომ რუსეთს უნდა ელაპარაკონ ჯერ კიდევ 2014 წელს, როდესაც იქ იმყოფებოდნენ ამერიკის მაღალ ჩინოსნები და ამ ყველაფერს აღვივებდნენ, მაშინ ვერ გაიაზრეს ის, რომ თუ როგორი უბედურება შეიძლება დატრიალებულიყო უკრაინაში. და ჩვენ ხომ ამ ყველაფერს ძალიან ახლოს უყურეს და ძალიან ახლოს შევეხეთ. და ჩვენ ხომ გავიაზრეთ, კაი, უკრაინამ ვერ გაიაზრა. ჩვენ ხომ გავიაზრეთ. და რაღაც გვინდა ერთი და იგივე ჭაობში შევიდეთ. დრო არ დადგა რომ ველაპარაკოთ და ლაპარაკი დავიწყოთ რუსებთან. ველაპარაკოთ, ხალხო, ლაპარაკი არ ნიშნავს რომ ვიღაცას დაემონო. ლაპარაკი არ ნიშნავს იმას რომ ვიღაც ქვეშევრდომი გახდე, როგორც ხშირ შემთხვევაში თქვენი აზროვნებაა ხომ, თქვენზე იმაზე გულისხმობ, ვინც აი მაგალითად მონური მორჩილებით არიან და იქ რაღაცა მაინდა-მაინც უნდა რომ ერთ-ერთი ბატონის ქვეშ იყოს. აი, ერთი ბატონი თუ არ იქნება, მეორე ბატონის ქვეშ რო უნდათ ყოფნა. დაანემეთ ამ ბატონობის ძებნას თავი. ნუ ცდილობთ რომ თქვენ ვინმე რაიმე ფორმით ესე ვთქვათ აღვირი დაგადგათ და რაღაცა მაინდა-მაინც მონური უღელი დაგადგათ. ნუ ცდილობთ ამას. თუ ჩვენ თავხდებით რომ ამაყიდა თავისუფალი ვართ, აი აქედან უნდა ვისწავლოთ აზროვნება და არა იმ მონული მორჩილებით რომ გინდა თუ არა ერთი ბატონი უნდა გყავდეს. თუ რუსეთი არ იქნება, ჩვენი ბატონი ამერიკა იქნება. ამ პირიქით თუ ამერიკა არ იქნება, რუსეთი. აი ესეთი მონური აზროვნება და ძალიან კარგია ბატონო ნიკოლოზ, რომ ასეთი მონური აზროვნებისგან ჩვენი საზოგადოების უმრავლესობა აღარ არის. ეს მისასალმებელია.